opozițiuri partidebis liderebma saerto ganțxadeba gaaqetes da momavali gegmebis shesakhebis saobres protesti gagzeldeba ikamde sanam sakartveloshi rusuli rejimi ar dasruldeba atsxadeben isini opoziționeri politikosebi saprotesto aktsiisatvis shekrebas dges 15 saatze anoseben opoziționeri politikosebi tsalovani uzqebis mokmedebebsats apaseben da amboben rom momitingebis cinaamde gadametebuli zala iqo gamoqenebuli თავიდან ბოლომდე იყო ტოტალური უკანონობა ქართული ოცნების მხრიდან, უბრალოდ რუსული რეჟიმის მხრიდან. თქვენ ნახეთ პოლიციის მხრიდან გადამეტებული ძალის გამოყენება და ამაზე უკვე საერთაშორისო განცხადებებიც არის და არა მხოლოდ ქვეყნის შიგნით. ყველა შემთხვევაში, როცა აბსოლუტურად მშვიდობიანად იყო მომიტინგეები, პირდაპირ წყლის ჭავლით, სრემსადენი გაზი, რობოკოპების გამოყენებით შეთრევა ზურა ჯაფარიძეს თავს დაესხნენ და მინდა საზოგადოებას უთხარ, ძალიან მშიშრები და მხდალები არიან. ისინი ჩენლები არიან მარტო. ამიტომ ჩვენ უნდა ვიდგეთ მიდგრად და უნდა გავაგზავნოთ ბრძოლა. მე დარწმუნებული ვარ, რომ პროდასალურ პარტიებს ერთმანეთთან ურთიერთობის პრობლემა ამ საკითხზე არ და ვერ ექნებათ და არც არ უნდა კონდეს არავის პრობლემა ამ მიმართულებით, იმიტომ რომ ეს არის ჩვენი ქვეყნის ინტერესის საქმე, სახელმწიფოს ინტერესის საქმე და არა პარტიული. ჩვენ ამას არ უყურებთ როგორც პარტიული ინტერესის საგანს. ეს არის ჩვენი ქვეყნის, ჩვენი შვილების მომავლის საქმე. ამიტომ ხვალაც მობილიზებულად ისევე როგორც დღეს, მანამ სანამ პუტინის რეჟიმი საქართველოში არ დასრულდება.